გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ტაქსის აპლიკაცია. მოდი ჩამოვა ეხა. მოდი მე მგონი ეს მანქანაა, მოდი. გამარჯობა. აა, გამარჯობა. თქვენ გამომიდ. კი, დამზადდი, დავზადდი. დავზადდი გენოცვალე, დავზადდი. ოი, მე დაიხარეთ. გამარჯობა. დავზადდი, დავზადდი. ო. აა, კონდიციონერი ხوار ჩაგეთოთ, ხوار ცხელა. აუ, კი, სიცხეა. ო, სამწუხაროდ არ მუშაობს. დავიწვი, ისა. აა, მისამართი რომ მითხრა, სად მივდივართ? ჩვენ მივდივართ წეროს 13-ში, რესტორანში მივდივართ. წეროს 13. დიახ. წეროს 13, სადედის იქნება ხა ეს წეროს 13. არა, არაფერი. ისა, მეგობარო, იცი რა, ხა მე ქალაქი, ანუ არ ვიცი კარგად რა ეს თბილისის ქუჩები, გამიგე რეგიონიდან ვარ ჩამოსული, ახალი ჩამოსული, მაგრამ სადაც მეტყვით, მიგიყვანთ ყველგან, არანაირი პრობლემა არ არის. ანუ თუ თბილისის ქუჩები არისით, როგორ მიგვიყვანთ? აჰ, შემოგვილო, არა, იცით როგორ რაღაცა, ხა ისა, მაგ ახალი პროგრამა როა ის ნავიგაცი, მეპი, მაგრამ აა, ვიცი ხო? წერტილ, ყველაფერს მეტყვით, ეტა ყველაფერი იცით, ამას სად უნდა მიმიყვანოს, როგორ უნდა მიმიყვანოს? კარგი, წავედით ხო ესე იგი? დიახ, წავედით. ოპა, let's go. Через 100 метров поверните направо. Когда? ყველაფერს როგორ ვეუბნები? არა, ძალიან გთხოვთ, ახლა აპლიკაციას შეუცვალეთ ენა. რუსული არ მინდა. აბა, მინდა? რა? ბატონო? არა, მე არაფერი რა არის. მე არაფერი არ მითხოს, ახტება. კარგით, არაფერი წავიდეთ. წავიდეთ, ვიაროთ. ნუ ენა შეუცვალეთ, რა გთხოვთ. არა, ენას ეხა ჯერ ვერ შეუცვლი, იმიტომ რომ მე ბრაზდება უფრო და მეჩხუბება მაგინებს ნაზღავს და იცით რა არის, ანუ რუსულზე მაქვს მე დაყენებული, გამიგე შენ ეხა მაშინ ნასტროიკებში უნდა შევიდე, ის რაღაცები უნდა ვიჩო და ის ციტყვით არ გამოდის რა ენის ეს რა. მარტივად გასწავთ, აი მღილაკს დააწექით. აბას ეს. ხო. დიახ. ოპ. აი. აა, შეო გადავიდა ქართულზე. ეგ არის. კი, კაია, კაჭახე, ძალიან მაგარი ხა შენ დასიცა ვარ. კაია ძალიან. წავი. არ ვაქტიურობ უბრალოდ. ისე რომელი რაიონიდან ხარ? ო, მე დასავლეთიდან, კერძოდ თერჯოლიდან ძმო. აა. ენა. მოუხვიეთ მარცხნივ. ჩემო ძმაო, მე ვაფშე ანუ ეხა გამოვედი რა, ახალი დაწყებული მაქვს ეს საქმე, სიმართლე გითხრა, თორე მე ჩემი ბიზნესი მქონდა ძმაო, ვაფშე ირანიდან ჩამომქონდა ჭურჭელი და იქა ელიავაძე მქონდა ჯემი ჯიხური რა და იქ აწყობილი მქონდა ერთი წუთი საქმე მქონდა ყველაფერი კარგად ხუთიანზე, მაგრამ მე ეს კორონობია ჩაკეტები ისენ და წავიდა ჩემი საქმეც უკან და აი ესე დავრჩიმეს. ფული ექნება შეჭმული ამ სირიკოს. ხო რა რაიკადრეთ? მე არაფერი არ მითხო. არაფერი არ მითხო შენ. ოღონდ რას ქვია არაფერი არ გიხო და აბა რა ვის ექნება ფული შეჭმულიო რა თქვი? არა მეპი იყო. მე ხმა არ მომიღია ბატონო. რა მეპი იყო? მეპი შეურაცხყოფას არ მომაყენებ და ერთად უშავ და ბენზლებია კაცო რა თქვით მეთქი გამიმეორე. აბა ჩვენ რატო უნდა მოგვეყენები და ვერ გავიგეთ თქვენთვის შეურაცხყოფა საერთოდ არ გიცნობთ და თან ირანული ჭურჭელი გვიყვარს ჩვენ. ზატკნი სუკა. იქ დავედი ძა პრავა. ოდიში მე მეტიყოფილა მაპატია. მე მომაყენა შეურაცხყოფა. არა, გაჩერდი ერთი წამით, კაი, გაჩერდი. 100 მეტრში მოხვიეთ მარჩმივ. ოხ, ნახე, ოხ, ნახე რა შეკრული ნოშესტივით, ა? საცობს უყურეთ. ტრაქს მოაშორეთ ვალი. იქ დავედი ძა პრავა. აუ, გეხვეწებით რა, ეხა მართლა ძალიან ტვინი ამიდუღდა უკვე რა. შეუცვალეთ ენა რა, არ მინდა ეს რუსული და სისულელეები რა. აა, იცით რა, სამწუხაროდ ვერ შეუცვლი ენას რა, მე ბრაზდება და ძალიან ლანძღავს მაგინებს და არ მაქვს მაგის თავი რა. მე პირველად ვნახე ესეთი აპლიკაცია რა, მართლა შოკში ვარ. აუ, ისე კაის გამო ადრე მართლაც უსხვა იყო გოგონი შემოგევლე. სად იყო ეს აპლიკაცია ისენ? პირდაპირ ეხა ტაქსზე რომ მუშაობდი რა, დარეკავდი კომუტატორთან, რომ ის დაგაკავშირებდა იქეთ ოპერატორთან, ხო ალბათ? კომუტატორი ოპერატორიდან თავდება რა, ნიშნავს კომუტატორი. ხო, მაგრამ ოპერატორი კი. ჩვენ ის კომუტატორი ხო და დარეკავდი და ის ან კლიენტთან შეგაერთე და ხო ხტები ამ თვითონ ლამაზი ხმა თუ ქონდა რაღაც გაიქვა იმას დაეჯერ. მოკლედ ეს არის ცხოვრება, მაგისდე ვერ გავიგე, ვერაფერი საიწავიდე. აუ, გეხვეწებით რა, ეხა მართლა ძალიან დავიღალებ ეხა რა, ეხა რაღაც მეპი გველაპარაკება რუსულ ენაზე, ძღომ არიცი სად მივყავართ და მივყავართ. აი ხო გთხოვე რომ მეტროთ იწავიდეთ თქო. გოგო, რა ვიცოდი ეხა მე, მინდოდა რომ კომფორტულად გემგზავრა რესტორნამდე. აი ხო, აბა ბიჭო, ჩემს კომფორტზე ზრუნავ, შენ მთელი ცხოვრება. შენ ეხა ბევრს ვლაპარაკობ. არა, ბევრს არ ვლაპარაკობ, იმას ვლაპარაკობ, რაც არის რეალობა. შენ ეხა ჩამოხვალ და ფეხი წამოხვალ, იცი? კვიანად იყავი, სადაც იხარ მან და იჯექი და ჩუმად იყავი ეხლა ბეკას, უხერხული ამ ძღოლთან. ამას როგორ უძლებ სახში? სტევა. პავერნიცე ნაევა. აუ, ნა**ი ის დომა. რა მითხარი?
ბიძია, კაკაცო, ძია. რა თქვით? როგორ გეკატრება, გონა, არაფერი არ მითქვა, რა უნდა მითქვა, ხმარა. შეთქვინამე. ხმარა მომიღია, მეპი იყო, მე არაფერი არ მითქვია, საჯერ როგორ ხალს მაგას როგორ კვადრებდი, ამ ხელა კაცი ვარ, მე რო იცოდი, ადრე ნეფთობაზაზე მუშაობდი, ბენზაოზე ვიჯექი და 1000 ურთიერთობა მქონდა, კარგი და მაგას როგორ ვიკადრებ, კალბატონ ვარ ჩვენი, მე ეს მეუნები, ხა? აბა მეპი იყო? მეპი იყო, რა თქმა უნდა. ხო, დაუთი შემეთქი, ხმა გითხარი. დაიცნარეთ ნერვები и поверните на право. ჩვენ ვაპარაკებ. მე ვაპარაკებ, აი ეს მეპი ხა თუ გადამოვედი აქ იცი გასწავლა. მოიცა გოგო რა. დავლეწავე ხა ამებს რა. თუ შეიძლება კალბატონო დაწყერეთ არაფერი ჩეულებრივად საუბრობს არაფერი ისეთი არ უკვირა. რა ჩეულებრივად? ნორმალურად წესიერ გზაზე დაგვაყენოს. წესიერ გზაზე დაგაყენო რა აი მეპი ვარ შობელი კი არა მძღოლი. გეიგონე რა უთხარი? გეიგონე და გაჩუმდი გოგო ცოტა ხანი გაჩუმდი. მძღოლი. მძღოლი. მოხიეთ მარჩნი. 20 მეტრის შემდეგ მოუხვიეთ მარცხნივ. მოუხვიეთ მარცხნივ. ახლა შეუხვიეთ მარჯვნივ. ბიჭო, სად ვარ? თაცმინდაზე ვარ შემიდედა. აა, ეს არის თაცმინდა? აკ რა გინდა? თაცმინდაზე რა მოგვედი, ამოვიდეთ. ახლა გამოექანეთ მარჯვნივ. აუ ბექა, ეხა მართლა. აუ, ნერვიულო ბექა, გეხვეწები. აი, რა განერვიულო. სკოლში არ გადაგჩეხოს. რა უფსკოლში რა სისულელეებს ლაპარაკობ? უფსკოლში გადასაჩეხათ, მოუხვიეთ მარცხნივ. აუ, მეშინია რა. თუ გინდათ რომ მოკლან, იარეთ წინ. თუ გინდათ რომ გაგაუპატიურონ, მოუხვიეთ მარჯვნივ. საით წავიდე, ეხა გამაგებია. მარჯვნივ შეჩება, რას ფიქრო, მარჯვნივ წადი. აუ, ხოცები გავაჩერე. გააჩერე, რა, ჩემისა, გააჩერე ერთი რა, ჩავიდე. გააჩერე, აი, აი, ბიჭო, რა. ჩადი რა. ჩადით, სადაც გიათ, იქ წადით, კაცო, ვინები არიან ესენი? სანამ წახალთ თხოვთ, შეაფასოთ ჩვენი მგზავრობა 0-დან 10. 0, 0 შემდეგ და ში 0. შემოგევლე, ხა თუ შეიძლება მართლა გადადე და ბიჭო, ხა შეხელეს 0-ში და გადადე, ხა მართლა, ჩემი გულიმი და არჩენი არაფერი მინდა. შენ რაიგადრე, შენ რო კაცო, ხალ გელოდები ლოტკინზე, შენივე ნასკებით გაგუდავ შე არა კაცო, ეს რაი გადრე? კაი, მაპი, კაი, მეიც ახა ერთო, ებიჯო, ჩადი შენ თორე. ამას დავკუჭავ ერთ მომისხელი, გოგო, გაიზერდი მომისმინე. ლოტკინზე დაგხვდები, შენ ვისქმას? შენ მალე, მალე ჩადი, თორე ქურდებთან წაგვიყვანს ეს ხო იცი, გიზამართებ. გადი, გოგო, ჩადი, გამანები, თავი, ჩადი, ჩადი იქეთ. მაპი, დამშვიდი, ხალო, თუ მეპი ხარ, რა აქჭირს, რა დაგემართ, რა რატო ვერ გაგაჩერი ამ ხალხთან? რა დამშვიდდე, მე ჯერ ქალი ვარ და მერე ვარ მეპი. ო, კაი, ეხა კაი. უი, მე აქედან გამაგნებია, ეხა არ მიდა მეტი არაფერი. სადა ვარ, საით წავიდე, აბა მითხარი? არ ვიცი. მეპი, საით წავიდე? არ გეტყვი. მეპი. ვაჯანა. ვინ არის ჩემი მეპუნია? საით წავიდე მითხარი ეხა მართლა? ქუთაისის ქუჩაზე წაგიყვან მეპი. მარშრუტი თავიდან არის შედგენილი. 100 მეტრში გოუხვიეთ მარჯვნივ. წავედით. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.